ჯონ მაკარტური, რწმენის არსი. ებრაელთა მიმართ გზავნილის მე-11 თავის მუხლები პირველიდან მესამეს ჩათვლით. ქადაგება ჩატარდა 2009 წლის 18 ოქტომბერს. გთხოვთ გადავშალოთ ბიბლია ებრაელთა მიმართ გზავნილზე მე-11 თავი. ამ თავის განხილვისას არ მსურს, რომ დიდი რაოდენობის რთულ დეტალებში ჩავიძიროთ. ვფიქრობ, ეს არის საღვთო წერილის ის ადგილი, რომელიც ჩვენი რწმენის საფუძველი უნდა გახდეს. ჩვენს ეკლესიაში ბევრი ახალი ადამიანია, ბევრი ახალი ქრისტიანი. და ამ ადამიანებს უბრალოდ გარკვევა სურს რწმენის საფუძვლებში. მე არ ამსურს რამის გართულება და არავისთვის მინდა სირთულეების შექმნა. არც ვაპირებ გაგიზიაროთ და გაგარკვიოთ თეოლოგიის დეტალებში. სურს ეს თავი მთლიანად მოვიცვა, რომ თქვენც აგრეთვე შეძლოთ მოიცვათ ეს განსახილველი თავი თქვენი გონებითა და სულიერი აღქმით. რამე თუ ეს თავი მეტად მნიშვნელოვანია მორწმუნეთა ცხოვრებაში. ჩვენ ვიცით, რომ გადარჩენილნი ვართ რწმენით. ყველას გვესმის ის, რომ მართალი იცოცხლებს რწმენით, რაც ნამდვილად საღვთო წერილის ფუნდამენტალურ სწავლებას წარმოადგენს. ეს ციტატა წინა თავის 38 მუხლიდანაა და იგივე აზრით მთავრდება მე-10 თავი. და ეს არ გახლავთ ერთადერთი ადგილი, სადაც ეს ტექსტი ციტირებულია. ეს აღებულია წინასწარმეტყველ აბაკუმის წიგნის მეორე თავის მე-4 მუხლიდან და ახალ აღთქმაში რამოდენიმე ადგილზე მეორდება, რამე თუ ეს მეტად მნიშვნელოვანი ჭეშმარიტებაა. მაშასადამე, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ ხსნაზე, ყოველთვის ვიყენებთ სიტყვას რწმენა და მაშინ იბადება კითხვა, რა არის რწმენა? რა არის რწმენის არსი? როგორ შეგვიძლია გავიგოთ რწმენა? ზუსტად ამ კითხვებით მივუბრუნდეთ ამ თავს. ებრაელთა გზავნილის მე-11 თავს უწოდებდნენ განდიდების დარბაზს, მას უწოდებდნენ რწმენის გმირებს, ასევე ძველი აღთქმის წმიდათა საპატიო სიას ან წმიდა წერილის ვესტმინსტერის სააბატოს. უწოდებდნენ ასევე თავი რწმენის შესახებ და კიდევ შესაძლო არსებობდა სხვა სახელწოდებებიც. აქ ჩვენთვის ნაჩვენებია რწმენის ძალა. რწმენის ძალა, ანუ რწმენის უპირატესობა. ვფიქრობ, რომ ჩვენთვის საჭიროა ამ განმარტების განსაზღვრა, თუ გავითვალისწინებთ იმ ვითარებას, რომელშიც ჩვენ დღეს ვცხოვრობთ, რადგან არსებობს რწმენის მოძრაობა, იმ მნიშვნელობით, ევანგელისტური ქრისტიანობის ფართო გაგებით. ეს გახლავთ ქარიზმატიული მოძრაობა, რომელიც დასახელებულია როგორც რწმენის მოძრაობა, ანუ რწმენის სიტყვა. მისი მიმდევრები ლაპარაკობენ რწმენის ძალაზე, ისინი ბევრს ლაპარაკობენ რწმენის ძალაზე, თუმცა ლაპარაკობენ რა რწმენის ძალაზე, ისინი იგონებენ არარსებულ რწმენას. ისინი საუბრობენ უმწეო რწმენაზე და ცდილობენ მის გაძლიერებას. როცა რწმენის სიტყვის მოძრაობის წარმომადგენლები ამბობენ რწმენის ძალაზე, მათ მხედველობაში აქვთ ისეთი რწმენა, რომლითაც თითქოს და ჩვენ გვაქვს ძალა მომავლის შექმნისა. თითქოს ჩვენ გვაქვს განსაკუთრებული ძალა, შევქმნათ ჩვენი სამყარო, შევცვალოთ ეს სამყარო, პირდაპირი გაგებით განვსაზღვროთ და ვმართოთ საკუთარი მომავალი. როცა ისინი ლაპარაკობენ რწმენის ძალაზე, ისინი გულისხმობენ, რომ თითქოს ჩვენ შეგვიძლია ეს რწმენის ძალა გამოვიყენოთ იმისათვის, რომ განვსაზღვროთ ჩვენი მომავალი. თითქოს და გაგვაჩნია რწმენის ძალის განსაკუთრებული უნარი, გაგვაჩნია რწმენის ძალა გადარჩენისა, ასევე შევცვალოთ ადამიანთა დამოკიდებულება ჩვენს მიმართ და გაგვაჩნია რწმენის ძალა ეკონომიკური მდგომარეობის შეცვლისა, რომელსაც სიღატაკიდან მივყავართ სიმდიდრისაკენ, უნარი მცირედის ნაცვლად მეტის მიცემისა. გავხადოთ ხელმოკლენი აყვავებულად, უიღბლონი წარმატებულად. არაფრისაგან შევქმნათ რაღაცა და ამბიციებზე, იმედებზე და მისწრაფებებზე დაყრდნობით მივიღოთ სასურველი. ასეთი წარმოდგენა რწმენაზე არსებობს მოძრაობაში რწმენის ძალა, როგორც ისინი ამას ეძახიან და მათი წარმომადგენლები ყველგან ცდილობენ მიიტანონ იდეები, რომ რწმენა ის არის ძალა, რომელიც თქვენ გაგაჩნიათ, რათა შექმნათ საკუთარი მომავალი. არაფერი შეიძლება იყოს დაშორებული ჭეშმარიტებას ისე, როგორც ეს წარმოდგენები.
ეს არის სიცრუე, ეს არის ცდუნება. რწმენა არ გახლავთ ის ძალა, რომელიც თქვენ გეხმარებათ საკუთარი მომავლის შექმნაში. არამედ რწმენა არის ღმერთისგან მოცემული შესაძლებლობა მიენდო იმ მომავალს, რასაც ღმერთი დაგპირდათ. აქ დიდი განსხვავებაა. მე არ მსურს საკუთარი მომავლის დაგეგმვა და თქვენ ასევე არ მსურს ავიღო პასუხისმგებლობა ჩემი მომავლის დაგეგმვაზე. არ ამსურს პასუხისმგებლობა ვატარო იმაზე, თუ როგორ იქნება ჩემი მომავალი. მე ბედნიერი ვარ, ეს ყველაფერი დავტოვო იმის ხელში, ვისაც მე სრულყოფილად ვუყვარვარ და გამიმზადა მე მომავალი სავსე ცხოვრების აზრით, სრულყოფილებით, დაკმაყოფილებით, ღმერთის განდიდებითა და მარადიული კურთხევით. როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ რწმენაზე, ჩვენ ვსაუბრობთ არა იმ ცრუ რწმენაზე, რომელსაც სავარაუდოდ შეუძლია ჩვენი მომავლის შექმნა, არამედ ჭეშმარიტ რწმენაზე, რომელსაც შეუძლია თქვენში დაბადოს მყარი რწმენა იმ მომავალზე, რომელსაც დაგპირდათ ღმერთი. ეს მომავალი აღწერილია ღვთის სიტყვაში. ასე რომ, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ რწმენაზე, ჩვენ ვგულისხმობთ იმ რწმენას, რაც ჩვენ გვითხრა ღმერთმა. არა რწმენა იმისა, რომ რაღაცის შექმნა შეგვიძლია, რაც ჯერ კიდევ უხილავია. მომავალი, რომელზეც ჯერ არაფერი დაწერილა, არაფერი გამოთქმულა, არ გახსნილა, არამედ ამის მაგივრად რწმენა იმ აღთქმაში, რომელიც ჩაწერილია საღვთო წერილში, თელ თავის დიდებასა და წვრილ მანებში, რომლებიც თითოეულ ჭეშმარიტ მორწმუნეს აქვს მიცემული. ფაქტიურად ადამიანური გაგებით, ყველა ეს ადამიანები, რომლებიც ცხოვრობდნენ რწმენით, როგორც აღწერილია ებრაელთა მიმართ გზავნილის მე-11 თავში და ასეთი ადამიანები ბევრნი იყვნენ, როგორც ჩვენ ხედავთ ამ თავის წაკითხვისას. მას ადამიანური გაგებით შესაძლოა მათ ჰქონდათ არჩევანი და შეეძლოთ განესაზღვრათ თავიანთი ისტორია სხვანაირად, რადგან ამ ადამიანების ისტორია სავსე იყო სირთულეებით. ასე იყო აბრაამთან მიმართებაში, ესე იყო მოსესთან მიმართებაში. შეიძლება ჩამოვთვალოთ ამ თავში მოხსენიებული ყველა სახელი. პირველი სახელი რწმენით აბელმა. შეუძლებელია იმის მტკიცება, რომ აბელს, რომ შეძლებოდა თავად შეექმნა თავისი მომავალი, მას ჩაფიქრებული ჰქონდა სიკვდილი თავისი ძმის ხელიდან. არა, ეს ადამიანები გარდაიცვალნენ, ეს ადამიანები დაიტანჯნენ, ეს ის ადამიანებია, რომელთა ცხოვრება საშინელი შეჭირვებებით ხასიათდებოდა. ამ შეჭირვებების კულმინაცია მიმართულია ამ თავის დასასრულისკენ. მაშასადამე, ადამიანური თვალთახედვით, მათ რომ ჰქონოდათ ძალა საკუთარი მომავლის შექმნისა, შესაძლოა ისინი ამას დაგეგმავდნენ არა ისე, როგორც ეს ღმერთმა მოახდინა. მაგრამ ის რწმენა, რომელზეც აქაა საუბარი, ეს არის რწმენა, რომელსაც ღმერთი აძლევს მორწმუნეს. ეს იმედია იმ მომავალზე, რომელიც განსაზღვრა ღმერთმა, რადგან განუყოფელი ნაწილი იმისა, რაც ღმერთმა განსაზღვრა ჩვენთვის, ესაა მისი დაპირება უმაღლეს წყალობაზე და მარადიულ ნეტარებაზე. ასე რომ, ამ წიგნის მკითხველებს უნდა გაეგოთ თუ რა არის რწმენა. ისინი განიცდიდნენ მკვეთრ აუცილებლობას ამ გაგებაში. ცხადია, რომ ამ გზავნილის მკითხველთა უმრავლესობა იყვნენ მორწმუნეები. გზავნილი იყო დაწერილი ებრაელთა თემობის მიმართ, რომლებმაც ირწმუნეს ქრისტე. მათ შეიმეცნეს თუ რა არის რწმენა. მათ იცოდნენ, რომ უნდა გაეგრძელებინათ ცხოვრება რწმენაში და რომ ეს რწმენა დაფუძნებულია სახარებაზე. იმ პიროვნებაზე, რომელიც ევანგელიის გულს წარმოადგენს, უფალ იესო ქრისტეზე. იყო კი ეს რაღაც ახალი ებრაელებისთვის? როგორც უკვე ვთქვი, ესენი იყვნენ მორწმუნე ებრაელები და პირველად თავიანთ ცხოვრებაში ევანგელიისა და ხსნის გაგების წყალობით მათ მოიაზრეს, რომ მათი ურთიერთობა ღმერთთან არაა დამოკიდებული მათ საქმეებზე, არამედ დაფუძნებულია მათ რწმენაზე. ეს იყო რაღაც ახალი, რაც აუცილებლად მოითხოვდა გამყარებას და აი რა მიზეზით აღმოჩნდა აქ მე-11 თავი, რათა ისინი პავლეს სიტყვების თანახმად, რათა არ მოსუსტდნენ, რათა დაფუძნდნენ რწმენაში ცხოვრებით და მაგალითად ყავდეთ ყველა ეს რწმენის ადამიანები, რომლებიც რწმენით ცხოვრობდნენ
და მიიღეს დიდების გვირგვინი. ეს უფრო მეტს წარმოადგენს, ვიდრე უბრალოდ თავი, რომელიც მოუწოდებს მორწმუნეებს გააგრძელონ ცხოვრება რწმენით. უნდა გახსოვდეთ, რომ ამ გზავნილის პირველ 10 თავში მოციქული მისწრაფის აჩვენოს ერთი მნიშვნელოვანი ჭეშმარიტება, ანუ ის, რომ ახალი აღთქმა ძველ აღთქმაზე უფრო მაღლა დგას. ესე არ არის, რომ იესო ქრისტე შეუდარებლად უფრო მაღლა დგას ყველა დანარჩენზე. იესო და მისი მსხვერპლი აღმატებულია, უსაზღვროდ აღმატებულია ძველი აღთქმის მსხვერპლ შესაწირავებზე. იგი აღმატებული მსხვერპლია, რომელმაც შესწირა საუკეთესო შესაწირავი. იესო ანგელოზებზე აღმატებულია, როგორც ამ გზავნილის დამწერი გვეუბნება. იგი წინასწარმეტყველებზე მაღლა დგას, მოსეზე, აარონზე და იესო ნავინზე. იგი ყველა სხვა მღვდელთ მსახურზე მაღლა დგას. იგი მიეკუთვნება საუკეთესო წმიდათს, აღმატებულ წმიდად. იგი შუამდგომელია ახალი და უკეთესი აღთქმის. ამათი თავის ძირითადი თემა შემდეგში მდგომარეობს: ირწმუნეთ იესო ქრისტე, იგი ყველა მხრივ აღმატებულია. ასე დამდაგვარად ეს აზრი ამხნევებს მორწმუნეებს, რომლებმაც ეს გზავნილი მიიღეს ქრისტეს აღმატებულობის გაგებაში, რომელშიც ისინი უკვე დარიგებულნი იყვნენ ღვთის ძალით. მათ ეს უკვე იცოდნენ, მათ ირწმუნეს ეს ჭეშმარიტება. ამათ თავში განმეორებადი თემის გარდა, რომელიც ცნობილია ყველასათვის, ვინც ებრაელთა წერილს სწავლობდა, აქ აგრეთვე შეიმჩნევა ზოგიერთი გაფრთხილებანი. სულ ცოტა 4 გაფრთხილება შეიძლება ვიპოვოთ წინა თავებში, ხოლო ეს თავი გვაძლევს კიდევ ერთ გაფრთხილებას. ეს გაფრთხილებები მიეკუთვნება ურწმუნო ებრაელებს, რომლებიც იმ ერთობაში იყვნენ. ისინი, ასე ვთქვათ, ქანდარაზე იყვნენ შემომსხდარნი. შესაძლოა ისინი გონებით დაეთანხმნენ სახარებას, იგებდნენ სახარების ჭეშმარიტებას თავიანთი გონებით, ისინი ათვით ცნობიერებდნენ ამ ჭეშმარიტების მტკიცების ძალას იმ ნიშნებისა და სასწაულების საშუალებით, რომლებიც ქრისტემ გააკეთა. რა შეიძლება ითქვას, რომ გონებით ისინი ეთანხმებოდნენ? ისინი სადღაც ამ ქრისტიანი ებრაელი ერთობის ქანდარაზე ისხდნენ, მაგრამ ნამდვილად მაინც არ მიუღიათ ქრისტე. და ეს განმეორებადი გაფრთხილებები მოუწოდებდათ არ დანებებულიყვნენ, უკან არ დაეხიათ იუდაიზმისაკენ. ერთ-ერთი ეს გაფრთხილება მეორე თავშია, სხვები მესამე და მეოთხე თავებში, არის კიდევ მეექვსე თავში და შემდგომ მეათე თავშიც. დატოვეთ თქვენი შეგნებული ცოდვა, მას მერე რაც შეიტყვეთ ჭეშმარიტება, გვეუბნება მეათე თავი. წინააღმდეგ შემთხვევაში დაიტეხავთ თავზე უფრო საშინელ მარადიულ სასჯელს. მაშასადამე გაფრთხილება ასეთია: მიიღეთ მთელი გულით ახალი აღთქმა, მიიღეთ მთელი გულით ქრისტე, ირწმუნეთ მთელი გულით. ეს სერიოზული ცვლილებაა. სერიოზული ცვლილება. რამე თუ ჩვენ ვიცით, რომ იუდაიზმი იესო ქრისტეს პერიოდში არსებული და ასევე ახალი აღთქმის დროს იყო გადარჩენის სისტემა, რა გზით? საქმეებით, დამსახურებით. ებრაელები ცდილობდნენ დაემსახურებინათ გადარჩენა და ეს იყო ყველაფერი, რაც მათ იცოდნენ. ეს იყო ყველაფერი, რაც მათ უთხრეს. ეს იყო ყველაფერი, რაც მათ ასწავლეს. ამას შთაუნერგავდნენ მათი მშობლები და რელიგიური მოძღვრები თაობების განმავლობაში. და 4-ვე სახარების თვალის გადახედვით წაკითხვა და სწავლა გვიხსნის, რომ იუდაიზმი პირველ საუკუნეში არ იყო ღვთიური სისტემა, რომლის წყალობითაც ცოდვილს შეეძლო გაეგო, რომ ღმერთის კანონის დაცვა შეუძლებელი იყო. და ამიტომ ლოცვით ინანიებდა, როგორც ამას აკეთებდა დავითი 50-ე ფსალმუნში, ლოცვაში ევედრებოდა რა ღმერთს, მადლსა და წყალობას, იმ ღმერთს, რომელსაც სურს მიტევება. და ასე და ამდაგვარად ხსნა არის ღმერთის მადლი და არა დამსახურების მიხედვით. ამ სისტემამ დიდი ხანია დაივიწყა, რომ ხსნა მიცემულ იქნა მადლით.
რომ ნოემ ღმერთის თვალში წყალობა მიიღო, რომ აბრამმა ირწმუნა და ეს რწმენა ჩაეთვალა სიმართლედ და მათ შექმნეს რელიგიური კულტი, რომელიც დაფუძნებული იყო ეთიკაზე, მორალზე, რელიგიურ წესჩვეულებებზე. ხსნისთვის შეეძლო მიაღწია იმას, ვინც იცავდა ეთიკურ და მორალურ ნორმებს და ყველა რიტუალს. აქედან გამომდინარე, ამ ხალხისთვის უნდა ესწავლებინათ გადარჩენა რწმენით. მათ ჰქონდათ უამრავი სხვა წყარო, რომელზეც მათ შეეძლოთ შეეხედათ სახარების თვალით, რათა ეს შეესწავლათ. იესო ამბობდა, რომ ხსნა მხოლოდ რწმენითაა და ეს ზუსტია და არა საქმეებით. პავლე მოციქულმა ეს მეტად ნათლად დაგვანახა ეფესელთა მიმართ გზავნილში მეორე თავის მუხლები მერვე და მეცხრე, ვინაიდან მადლით ხართ გადარჩენილები რწმენის მეშვეობით. რომელთა მიმართ მესამე და მეოთხე თავები და ასე ბოლომდე გვიჩვენებს, რომ გადარჩენა გვეძლევა მხოლოდ რწმენით. საღვთო წერილი უხვად შეიცავს ამ ჭეშმარიტებას, მაგრამ ებრაელებისთვის მეტად მძიმე იყო გადაწყობა. მათთვის აუცილებელი იყო კიდევ რაღაცის დამოწმება. გარდა ახალი აღთქმისა, მათ სურდათ გადარჩენაზე, ამ ჭეშმარიტების მიღება რწმენით და არა საქმეებით, რომელიც გადმოცემული იყო ქრისტეს მიერ, მოციქულების მიერ, პავლეს მიერ. მაგრამ შესაძლებელია კიდე არსებობდეს სხვა ილუსტრაციები რწმენით გადარჩენაზე ძველ აღთქმაში და ეს მათ დაეხმარებოდათ გადაებიჯათ იმ წინააღმდეგობაზე, რომელიც ასეთი მიუწვდომელი ეჩვენათ და ზუსტად ეს იყო მიზეზი მე-11 თავის დაწერისა. ეს დაიწერა იმისათვის, რათა დაემტკიცებინათ ებრაელთათვის, რომლებიც გონებით ხვდებოდნენ, რომ იესო მესიაა, რომ გადარჩენა იძლევა რწმენით და რომ ადამიანები არა მარტო იესოს მერე, არამედ მის მოსვლამდეც ხსნას იღებდნენ რწმენით. მხოლოდ რწმენით. მაშა სადამე ებრაელთა მიმართ გზავნილის მეათე თავის 38 მუხლში ამ გზავნილის ავტორი გადმოსცემს შემდეგ აზრს. მართალი იცოცხლებს რწმენით. მართალი იცოცხლებს რწმენით, რაც პირდაპირ გადმოტანილია აბაკუმის მეორე თავის მეოთხე მუხლიდან. მართალი კი თავისი რწმენით იცოცხლებს. აბაკუმი ძველი აღთქმის წინასწარმეტყველია და აქ ვერსად ვერ წაუხვალ. ხოლო თუ უკან მიიქცევა, ჩემი სული არ მოიწონებს მას, ამბობს მოციქული. მუხლი 39. ხოლო ჩვენ უკან მიქცევნი კი არა ვართ, ჩვენ არ ვიხევთ უკან ქრისტეს რწმენით გადარჩენიდან, ასეთ უკან დახევას მივყავართ დაღუპვისაკენ, არამედ მორწმუნენი სულის სახსნელად. ყველა ამ გაფრთხილების მოწოდება მიხვიდე ქრისტესთან, არა რაღაცა გზით და ამ დროს სადღაც განაპირას ხარ დარჩენილი და ამასთან საბოლოო ჯამში უარყოფ გადარჩენას რწმენით და უკან დაიხევ, ამით კი გაამართლებს საქმეებით გადარჩენის სისტემას. თუ თქვენ დაშორდებით ჭეშმარიტებას, ღმერთი არ მოიწონებს ამას და მაშინ თქვენ მიემართებით სამუდამო დაღუპვისაკენ. მთელი თქვენი გულით და არსებით მოდით ქრისტეს რწმენისკენ, თქვენი სულების მუდმივი უსაფრთხოებისათვის. და როგორ აპირებს ამ გზავნილის დამწერი ყველაფერ ამაში გარკვევას? როგორ აპირებს მათი ძველი აზროვნების რღვევას? პასუხი ამ კითხვაზე მე-11 თავშია. იგი ამას აკეთებს ძველი აღთქმის წმიდანების ჩამოთვლით იმ ადამიანებისა, ვისი ცხოვრებაც ნიშანდობლივია რწმენით. ღმერთის ერთგული ადამიანები მთელი კაცობრიობის ისტორიის განმავლობაში ასეთ ადამიანებად ხდებოდნენ რწმენის წყალობით და მე-11 თავი სავსეა ამის მაგალითებით. შეხედეთ, მეოთხე მუხლი რწმენით აბელმა, მეხუთე მუხლი რწმენით ენოქი, მეშვიდე მუხლი რწმენით ნოე, მერვე მუხლი რწმენით აბრაამი და კვლავ მე-17 მუხლი რწმენით აბრაამი და მე-20 მუხლი რწმენით ისაკმა, 21 მუხლი რწმენით იაკობმა, 31 მუხლი რწმენით რახაბი და ამას მოსდევს 32 მუხლი გედეონზე, ბარაკზე, სამსონზე, იეფთაეზე, დავითზე, სამუელსა და წინასწარმეტყველებზე, რომლებიც რწმენით სჩადიოდნენ დიდებულ საქმეებს.
39 მუხლი აჯამებს. ყველა ამათგანს რწმენით დამოწმება კი ჰქონდა, მაგრამ ვერ მიიღეს აღთქმული, იმიტომ რომ წინასწარ გაითვალისწინა ღმერთმა ჩვენთვის მეტი სიკეთე, რათა ისინი უჩვენოდ არ განსრულებულიყვნენ. მათ არ მიიღეს დაპირებული, მაგრამ ისინი მიენდნენ იმას, რომ ყველაფერი ისე იქნება, როგორც იყო დაპირებული. ეს კი ზუსტად წარმოადგენს, როგორც გითხარით, იმ რწმენის განსაზღვრას, რაც თქვენ გჭირდებათ. რწმენა ეს გახლავთ მტკიცე დარწმუნება იმ მომავალში, რომელსაც დაგვპირდა ღმერთი. რწმენა ეს ძალა კი არ არის, რომლის საშუალებითაც თქვენ ქმნით მომავალს. არამედ ესაა ღვთის ძალა თქვენთვის ბოძებული, რათა გწამდეთ ღმერთის აღთქმა, რომელიც დატოვებულია ჩვენთვის საღვთო წერილში. ამ ადამიანებმა არ მიიღეს დაპირებული, მაგრამ სჯეროდათ დაპირებულისა და ასე და ამდაგვარად ცხოვრობდნენ რწმენაში. ეს გახლავთ დიდებული, კოლოსალური და ძლიერი მაგალითი. ეხლა ჩვენ განვიხილავთ პირველ სამ მუხლს. მაგრამ თავიდან მოდით გავარკვიოთ ზოგიერთი მომენტი. პირველი, ეს არის რწმენის არსი და რა კარგია, რომ ავტორი გვაწვდის ბაზისურ განსაზღვრებას რაღაცა ამოსავალ, ანუ საწყის წერტილს. და ეს არა უბრალოდ რწმენის ფორმალური განსაზღვრებაა, არამედ უფრო რწმენის აღწერა, ბაზისური ელემენტი, ანუ მახასიათებლები, რომლებიც განსაზღვრავენ რწმენას. და ეს მეტად მარტივია. შეხედეთ პირველ მუხლს. ხოლო რწმენა არის მტკიცე დარწმუნება იმაში, რასაც ვესავთ, და დასტურება იმისა, რასაც ვერ ვხედავთ, რისი იმედიც გვაქვს. მაშა სადამე, პირველი რასაც ჩვენ ვიგებთ რწმენაზე, ეს არის დარწმუნებულობა იმაში, რისი დანახვაც შეუძლებელია. დარწმუნებულობა იმაში, რაც ჯერ კიდევ არ მიგვიღია. ეს არის დარწმუნებულობა იმაში, რაც ჯერ არ მოგვეცა. რწმენა ესაა არსებითი სახელი, ბერძნულად პისტას. არსებითი სახელი, რომელიც აღნიშნავს დარწმუნება, დაჯერება, ნდობა, სიმტკიცე. და მე მომწონს, რომ ავტორი აქ იყენებს არსებით სახელს, რადგან ეს ხას უსმევს უცვლელ ჭეშმარიტებას. ეს არის არსი, რომელსაც ის შეიცავს. უეჭველია, რწმენა შეიძლება გამოხატულ იქნას ზმნის სახითაც, თუმცა აქ ლაპარაკია არა რომელიღაცა რწმენის აქტზე, არამედ უცვლელი რწმენის ჭეშმარიტებაზე. ის არსებობს როგორც საგანი. ესაა ღვთის ნიჭი, საჩუქარი. ეფესელთა მიმართ გზავნილის მეორე თავის მერვე მუხლში წერია, რომ არა საქმეთაგან ის გვეძლევა ჩვენ ღმერთისგან, ღვთის ნიჭია. და როდესაც ღმერთი ჩვენ გვაძლევს ჭეშმარიტ რწმენას, იქმნება მტკიცე დარწმუნებულობა იმაში, რისი იმედიც ჩვენ გვაქვს. აი რას ნიშნავს ცხოვრება რწმენით. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ წარმოვიდგენთ იმას, თუ რა გვსურს და ეს იწყებს განხორციელებას. ეს ნიშნავს, რომ ჩვენ გვწამს იმისი, რისი დანახვაც არ შეიძლება. რწმენა უხილავისა. ამის თარგმნა შემდეგნაირად შეიძლება. რწმენა ეს არის შინაარსი, ანუ შემცველობა უხილავისა. ეს მეტად სწორი თარგმანია და მე ეს უფრო მომწონს. რწმენა ესაა შინაარსი უხილავისა. შინაარსი ესაა სიტყვა, რომელიც არაა უშინაარსო. ესე არ არის? ეს ისეთი სიტყვა, რომელიც შეიძლება ბანკში შეინახო, რომელიც გულისხმობს იმას, რაც გარკვეული სახით შეიძლება რომ გაანახდო. ეს ისეთი სიტყვა, რომელიც არსით შეიძლება ითარგმნოს როგორც ვითარება, რაობა, დედაარსი. ეს ანიჭებს მას რეალურობას. რწმენა ეს მტკიცე დარწმუნებაა იმის რეალობაში, რაც ჯერ არ ჩანს. რწმენა ავსებს შინაარსით იმას, რაც ეკუთვნის მომავალს. როგორც შემდგომ გვიჩვენებს ეს თავი, ძველი აღთქმის პერიოდში, დიახ, მორწმუნეებს, ქალებს და კაცებს გააჩნდათ მხოლოდ ღმერთის დაპირება. ისინი ვერაფერს ვერ დაეყრდნობოდნენ, მხოლოდ ღმერთის აღთქმას, მხოლოდ ღმერთის დაპირებების იმედი ჰქონდათ. არანაირი ხილული დამოწმება იმისა, რომ მესიანისტური აღთქმა შესრულდებოდა. არანაირი ხილული დამოწმება, რომ დაპირებული სამეფო დადგებოდა. თუმცა აღთქმები იმდენად რეალისტური იყო და გამოცხადება ამ აღთქმების შესახებ ძველ აღთქმაში იმდენად სარწმუნო, რომ ადამიანებმა ამაზე დააფუძნეს მთელი თავიანთი იმედი.
ყველა ძველი აღთქმისეული აღთქმები უკავშირდება მომავალს. მაგრამ რაზეა საუბარი ამ თავის დასასრულს? ის ადამიანები, რომლებსაც ესეთი რწმენა გააჩნდათ, რომლებსაც სწამდათ ამ აღთქმების, ვერ იხილეს მათი ასრულება. 39 მუხლი. ყველა ამათგანს რწმენით დამოწმება კი ჰქონდათ, მაგრამ ვერ მიიღეს აღთქმული. რა შეიძლებოდა ეს რომ ყოფილიყო? მარადიული სიცოცხლე? სამოთხე, მარადიული ნეტარება, ჯილდო, თავად ღმერთის თანდასწრება? ღმერთის სახის აღდგენა? დავითი ამბობს მე-16 ფსალმუნის მე-15 მუხლში გავძღები გამოღვიძებისა შენი სახების მზერით. მარადიული ნეტარების დიდება. მათ ეს ვერაფერი ვერ იხილეს. ისინი ვერ მოესწრნენ სრულყოფილ მსხვერპლ შეწირვას. მათ ვერ გაიგეს იესო ქრისტეს ჯვარზე გაკვრა. მათ ვერ გაიგეს ვინ იყო მესია. ისინი იყვნენ რწმენის ადამიანები, თუმცა მათი რწმენა დაფუძნებული იყო ღმერთისგან სარწმუნო გამოცხადებაზე, ღმერთისგან, რომელიც არ იტყუება. ასე რომ მათ რწმენამ აავსო შინაარსით მათი იმედი მომავალზე. ჩვენ ყველანი ვიმყოფებით ჯვრის აქეთა მხარეს და მიუხედავად ამისა, მეგობრებო, ჩვენთვის ეს გასაგებია. არც ერთ თქვენთაგანს არ უნახიათ სათასასუფეველი და არ იცნობს არავის, ვინც იქ იმყოფებოდა და უკან დაბრუნდა, გარდა თავადუფლისა. და მიუხედავად ამისა, თქვენ არსით მომავალი დააფუძნეთ ამ საფუძველზე, იმ ფაქტზე, რომ საღვთო წერილი ჭეშმარიტია და ღმერთის აღთქმას უნდა ვენდოთ. და აი რა მოხდა? რწმენამ აწყო დროში შეასრულა მომავალი აღთქმის განხორციელება. ეს ყველაზე საუკეთესო რამაა, ვიდრე ყველაზე დიდი პენსია და ჩვენ საკმაოდ ვიცხოვრეთ, რომ დავწმუნებულიყავით იმაში, რომ მთავრობა არ ასრულებს თავის დაპირებებს. ესე არ არის? რწმენა იმდენად დიდებულია, ეს ღმერთის მიერ ბოძებული ნიჭია, ნიჭი, რომელიც ჩვენ საშუალებას გვაძლევს, მისმინეთ, გვწამდეს საღვთო წერილის და ვეყრდნობით რა წმიდა წერილს, გვჯეროდეს სახარებისა ღვთის სიტყვაში და ამდაგვარად გვჯეროდეს ქრისტესი როგორც მხსნელისა. აი რაში მდგომარეობს არსი. არანაირი სარგებელი არ იქნება იმაში, რომ თქვენ მიენდოთ ქრისტეს როგორც მხსნელს, თუ თქვენ არ შეგიძლიათ ერწმუნოთ ყველაფერი ის, რაც ამ გაგებაშია ჩადებული. გესმით რაზეა საუბარი? ეს როცა ამბობენ, მე უნდა ვირწმუნო იესო როგორც მხსნელი, მაგრამ ეს მე რას მომცემს? ეს რას მომიტანს? ეს მოგიტანთ თქვენ ყველაფერს, რასაც ამაზე ბიბლია ამბობს. და საღვთო წერილი სარწმუნოა, ასე რომ თქვენც და მეც მას ვუჯერებთ, რამე თუ ჩვენ მოცემული გვაქვს რწმენა, რათა მას მივენდოთ. ესაა ღმერთისგან ბოძებული ნიჭი. თქვენ იტყვით, ნიშნავს თუ არა ეს იმას, რომ საღვთო წერილის უტყუარობის დამტკიცება შეუძლებელია? არა, წმიდა წერილის უტყუარობა მტკიცებადია და ეს მხოლოდ ამტკიცებს ჩვენს რწმენას. ჩვენ ვიცით, რომ საღვთო წერილი საიმედოა და ღმერთის აღთქმები სარწმუნოა და ჩვენ ვენდობით ქრისტეს, რამე თუ ყველაფერი, რაც მოდის რწმენით ქრისტეში, ასევე სანდოა. მაშასადამე, რწმენა ეს ისეთი დარწმუნებულობაა, სიმტკიცეა, ანუ აწყო დროში იმის განხორციელებაა, რასაც ვესავთ, ანუ რისი იმედიც გვაქვს მოცემული გამოცხადების მიხედვით. ამას აზრი აქვს პირდაპირ ეხლა და რწმენის არსი ძლიერია. სურს, რომ თქვენ იცოდეთ, რომ დღეს აქ შევიკრიბეთ, ვიმღერეთ ჰიმნი, მთელი გულით გვწამს იმისი, რასაც ვადიდებთ, მაგრამ ეს ყველაფერი ეკუთვნის რას? მომავალს. ყველაფერი ეს მიეკუთვნება თქვენს მომავალს, მაგრამ ეს რწმენა ავსებულია შინაარსით ეხლა, ამ წუთას. მას ეხლა აქვს ფასი. ის ეხლა გვაძლევს სიმტკიცეს, რწმენას, ასე რომ ყველაფერი ის, რასაც უგალობებთ, რასაც ლოცულობთ და მადლიერნი ხართ და მოქმედებთ და ცხოვრობთ და ემორჩილებით და ემსახურებით და მოწმობთ, ესაა იმედი იმაზე,
რაც აზრს აძლევს თქვენს ცხოვრებას ეხლა, აძლევს რწმენას. და სიმართლე გითხრათ, ეს იმ წესების საწინააღმდეგოა, რომლებიც მოქმედებენ ამ სამყაროში. ესე არ არის? პირველ რიგში, ეს ეწინააღმდეგება თქვენ ხორციელ წესებს. მაშას ადამე თუ თქვენ გჯერათ ამისი და დამყარეთ თქვენი იმედი ქრისტეზე და ცხოვრობთ ეხლა აღთქმებით მომავალზე, რომელიც არ გინახიათ. აღთქმებით, რომლებიც ესე ბევრს ნიშნავს თქვენთვის, რომ გავლენას ახდენენ მთელს თქვენს ცხოვრებაზე, მაშინ როგორ იქცევით თქვენ? თქვენ ცხოვრობთ ქრისტიანული ცხოვრებით, ებრძვით ხორცს და ეს თქვენი ჩვეულებრივი მდგომარეობა. განა უფრო იოლი არაა, რომ თქვათ, კარგი კმარა, მე უბრალოდ გავაკეთებ ყველაფერს იმას, რასაც მოვისურვებ. ეს უფრო ადვილი არაა, რომ ვთქვათ, ესე არ არის? თქვენ ასე ცხოვრობდით ადრე. ცხოვრობდით როგორც უღმერთო წარმართები, ხორციელი გულის თქმით, თვალთა გულის თქმითა და სიამაყით ცხოვრებისად. ადამიანები ასე სწოდავდნენ ადრე და სწოდავენ ეხლაც, მაგრამ თქვენ ესე არ ცხოვრობთ. თქვენ იმორჩილებთ თქვენს ხორცს, ითოკავთ თქვენს სურვილებს, ებრძვით თქვენს ძველ ბუნებას, ეწინააღმდეგებით ცოდვას, გაურბით მას. რატომ? იმიტომ რომ გესმით, რომ იქნება ჯილდო და თქვენ გაქვთ სურვილი მომავალში ეახლოთ უფალს და აღუვლინოთ დიდება მის სახელს. მაშას ადამე თქვენი ცხოვრება შინაარსით აივსო, იმის წყალობით, რომ თქვენ გაქვთ იმედი, რომ ეს მოხდება მომავალში. რატომ გაქვთ თქვენ ეს იმედი, რომელიც იმდენად ძლიერია, რომ შეუძლია შეცვალოს თქვენი ცხოვრების დინება ისე, რომ ეხლა თქვენ ცხოვრობთ თქვენს ცოდვილ ბუნებასთან წინააღმდეგობაში, იმიტომ რომ თქვენ გჯერათ ღმერთის გამოცხადების ჭეშმარიტებისა. რატომ გჯერათ ამისი? იმიტომ რომ ღმერთმა მოგცათ, თქვენ ნიჭი გჯეროდეთ ამ სიტყვისა და ყველაფრისა, რასაც ამ სიტყვიდან სწავლობთ. და მოწმობანი, რომლებიც გვეუბნება ამ სიტყვაზე, გვიჩვენებს, რომ ეს ჭეშმარიტებაა. თქვენი იმედის არსი არა მარტო იმაში მდგომარეობს, რომ იცხოვროთ თქვენი ხორციელი ბუნების საწინააღმდეგოდ, არამედ რომ იცხოვროთ ამ სამყაროს წესების საპირისპიროდ. ყოველი ადამიანი ცხოვრობს ამ სამყაროში დაწესებული წესებით, ხოლო თქვენ რას ცდილობთ გააკეთოთ? თქვენ ცდილობთ იცხოვროთ აბსოლუტურად სხვანაირად. თქვენ გავხართ ადამიანს, რომელიც იკაფავს გზას უზარმაზარ მილიონიან ხალხთა ბრბოში, რომლებიც მიდიან ერთი მიმართულებით. თქვენ კი ცდილობთ საპირისპირო მხარეს გაარღვიოთ გზაკვალი და თქვენ იქნებით გათელილი ამ გზაზე. თქვენ შეიძლება გაგთელოს თქვენმა ოჯახმა, გადაგიაროთ იმათმა, ვისთანაც ერთად სწავლობდით, მუშაობდით, შესაძლოა დაგამცირონ, თქვენ გადაიტანთ კონფლიქტურ სიტუაციებს ერთი მეორის მიყოლებით, მაგრამ ყველაზე ძნელი ისაა, რომ თქვენ ეს გზა უნდა გაიაროთ ხალხთა მასაში, რომელიც საპირისპირო მიმართულებით მიდის, კლავებში ტაცებთ ხელს მათ. ცდილობთ შემოატრიალოთ იმ სწორი მიმართულებისაკენ, შეეცადოთ მიიყვანოთ იესო ქრისტეს შემეცნებამდე და შემოაბრუნოთ თქვენი გზის მიმართულებისაკენ. მაშ რა ძალა ჰქონია ამ რწმენას? ეს რწმენა იმდენად ძლიერია და იმხელა სიმტკიცეს აძლევს თქვენს ცხოვრებას, რომ თქვენ ცხოვრობთ თქვენი ცოდვილი ბუნების საპირისპიროდ და იქცევით იმ სამყაროს წესების საწინააღმდეგოდ, რომლის ნაწილსაც წარმოადგენთ. არის ისეთი შეგრძნება, რომ თქვენ თქვენი სურვილების საწინააღმდეგოდ ცხოვრობთ, თქვენი გრძნობების საწინააღმდეგოდ, რადგან თქვენ არ შეგიძლიათ გააკეთოთ ის, რასაც თქვენი გრძნობები გკარნახობენ. თუ კი ყველაფერს თქვენს ბუნებრივ გრძნობებს მიანდობთ, მაშინ თქვენ ცხოვრების ყველა ასპექტში უმართავი გახდებით. ესე არ არის? რადგან ამ გრძნობებს ვერაფრით ვერ დააკმაყოფილებთ. თქვენ არასოდეს არაფერი არ გექნებათ საკმარისი, რადგან ყოველთვის კიდევ რაღაცა ახალს მოისურვებთ და თქვენ ამას მოისურვებთ. აი რას ნიშნავს გაიგო არსი იმისა, რაც დაპირებულია მომავალში. აი რას წარმოადგენს ჩვენი ქრისტიანული ცხოვრება. აი რას ნიშნავს რწმენით ცხოვრება. რწმენა მტკიცეს საყრდენს აძლევს გულს, ამ მოცემული ღმერთის აღთქმების საშუალებით. რწმენა ენდობა ღმერთს, მას სჯერა ღმერთის, რომელიც საღვთო წერილშია წარმოდგენილი და ასეთი რწმენა, როგორც გვეუბნება საღვთო წერილი, მსგავსია ღუზისა.
აქ ჩვენ მას ვხედავთ როგორც ღუზას, რომელიც გამოდებულია მორწმუნეთა ცხოვრებისეულ გამოცდილებას. ნამდვილი რწმენა ჩვენ მტკიცედ დარწმუნებულობას გვაძლევს აწმყოში. მაგრამ მე უფრო შორს მინდა წავიდე. ეს არ არის უბრალოდ რწმენა განხორციელებაში, ან შეიძლება ესეც ვთქვათ დამოწმება. ლუკას არამედ ესევე დარწმუნებაა, რომ იგივე სიტყვა დამოწმება ლუკას უხილავში. ეს გახლავთ კიდევ ერთი ნაბიჯი წინ. ეს განხორციელებაა, რომელიც გადაიქცევა დარწმუნებაში. შესაძლოა, ამაზე ცოტა ადრეც უნდა გვეთქვა, რამე თუ ეს გახლავთ ზუსტად ის დარწმუნებულობა, რომელიც ძირითადად განსაზღვრავს მთელ თქვენს ცხოვრებას. თქვენ შეიძლება იცოდეთ რომელიმე ჭეშმარიტება, მაგრამ მანამდე, სანამ ის არ გახდა თქვენი დარწმუნებულობა, ის არ დაიწყებს თქვენში მოქმედებას. მაშასადამე, ჩვენ გვაქვს განხორციელება, რომელმაც მიგვიყვანა დარწმუნებულობასთან. რამ გაიძულა თქვენ ცხოვრება თქვენი ცოდვილი ბუნების საწინააღმდეგოდ? რამ გაიძულათ თქვენ ცხოვრება ამ სამყაროს წესების წინააღმდეგ? რამ გაიძულათ თქვენ რომ ცხოვრობთ თქვენი საკუთარი გრძნობების საპირისპიროდაც კი? რამ გაიძულათ თქვენ დაგეტოვებინათ ყველაფერი იმის გულისთვის, რასაც ვერ ხედავთ, რისი აღთქმულიც ჯერ არ შესრულებულა? რა გაიძულებთ თქვენ ასეთნაირი ცხოვრებისათვის? დარწმუნებულობა. და ამ დარწმუნებულობის ქვეშ იგულისხმება ძლიერი ერთგულება. მაგალითად, როგორც ამ თავშია, რომ რამ გაიძულებდათ თქვენ რომ აგეშენებინათ ხომალდი უდაბნოში, თუ გეტყოდნენ რომ წამოვა ძლიერი წვიმა, თუმცა არასოდეს ისტორიაში არანაირი წვიმა არ ყოფილა? დარწმუნებულობა? მაშასადამე, ეს არა უბრალოდ იმედი. რამე თუ თქვენ 120 წელი მოგიწევდათ ამ ხომალდის მშენებლობა, შეგიძლიათ წარმოიდგინოთ ისეთი მშენებლობა, რასაც აკეთებდა ნოე უდაბნოში 120 წლის განმავლობაში და იტანდა ყველანაირ დაცინვას მეზობლების მხრიდან. ზოგიერთი თქვენთაგანისათვის მეზობლების დაცინვა რამოდენიმე დღის განმავლობაშიც კი აუტანელი გამოცდა იქნებოდა. რა მაიძულა ნოე ესე ერწმუნა? მისთვის ნათქვამში ისეთი შინაარსი იყო ჩადებული. იგი ისე იყო დარწმუნებული იმაში, რაც ღმერთმა მას გაუმხილა, რომ ეს გადაიქცა დარწმუნებაში, რითიც მან ცხოვრება გააგრძელა. და ამან აიძულა ნოე ესე ერწმუნა. იგი რწმენით მოქმედებდა და ჩვენ დავინახავთ და საერთოდ ამაზე გვეუბნება მთელი ეს თავი, როგორ მოქმედებდნენ ყველა ეს ადამიანები რწმენაში. რამე თუ გამოცხადებამ მოიყვანა მოქმედებაში, ხოლო განხორციელებამ დარწმუნებულობაში. ჩვენ ადამიანურ დონეზე ეს გვესმის და საკმაოდ ბევრსაც ვლაპარაკობთ ამაზე. ჩვენ გვესმის, რომ ყოველი ჩვენთაგანი ცხოვრობს რწმენით. ჩვენ ვსვამთ წყალს, ვსადილობთ რესტორანში, მივდივართ აფთიაქში და ვსვამთ იმ წამალს, რასაც მიაფთიაქე გვაძლევს და არ დავინტერესდებით იმით თუ რა ასხია იმ ბოთლებში. ჩვენ მივქრით გზად კეცილზე, უდიდესი სიჩქარით და როცა ვხედავთ, რომ ის არის მიმართულებას გვიჩვენებს გადასახვევად, გუჯერა რომ იქ იქნება გადასახვევი გზიდან და არა უსკრული. ჩვენ ვენდობით ამ საგზაო ნიშნებს, ჩვენ ვენდობით იმ ადამიანებს, რომლებმაც ეს საგზაო ნიშნები დააყენეს. ჩვენ ვენდობით ქირურგს და ეს ბუნებრივი რწმენაა, მაგრამ ესაა რწმენა ხილულ რაღაცეებში. ასე არ არის? რამე თუ ჩვენ გვაქვს მოწმობა და ჩვენ გვაქვს ისტორია. ყველა ამ საგნებმა უკვე დაამტკიცა, რომ მათ შეიძლება ენდოთ. როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ მარადისობაზე, საუბარი ეხება იმას, რაც არავის არასოდეს არ უხილავს. როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ მომავალზე, ცათასასუფეველზე და ყველაფერი იმაზე, რაც ჩვენთვისაა იქ გამზადებული ღმერთის დაპირებისამებრ, ჩვენ ვლაპარაკობთ იმაზე, რაც არც ერთ მომაკვდავს არ განუცდია. ამ პლანეტაზე არაა არც ერთი ადამიანი, რომელთანაც შეიძლება მისვლა და კითხვა: შენ იყავი სამოთხეში და დაბრუნდი? მომიყევი ერთი რა ნახე. არც ერთი ადამიანი. თუმცა არსებობენ უამრავი ადამიანები, ვინც გაიარეს ექიმები და იყიდეს სწავლები აფთიაქში. ანუ რწმენა ზებუნებრივი ნიჭია. ეს გახლავთ აბსოლუტურად სხვა სახის რწმენა, აბსოლუტურად სულ სხვა. ესაა ჩვენი ცხოვრება. ჩვენ ვცხოვრობთ აღთქმით, რომელიც საღვთო წერილშია მოცემული, რამე თუ ჩვენ გვწამს, რომ საღვთო წერილი სარწმუნოა. ჩვენ გვწამს, რომ ის სარწმუნოა, რადგან
ბევრი მოწმობს ამაზე და ღვთის სულმა ჩასახა ჩვენში რწმენა, რომ ჩვენ გვწამდეს მისი უეჭველობისა. მაშა სადამე ესაა რწმენის ბუნება. რამოდენიმე სიტყვა რწმენის მოწმობაზე. მეორე მუხლი. აქ ავტორი თითქოს და აკეთებს შესავალს. გვიჩვენებს რა ამით, თუ რა იქნება ამ თავის მთავარი თემა. მასში მიიღეს უხუცესებმა დამოწმება. ეს შეიძლება ვთარგმნოთ როგორც პატრიარქები, ანუ ძველი აღთქმის წმიდანები. და აი ზუსტად აქ იწყება ერთგვარი შესავალი. იგი ცდილობს ამდაგვარად დაეხმაროს იმ ებრაელებს, რომლებისთვისაც შესაძლოა ძნელია გაგება რწმენით გადარჩენის შესახებ, რადგან ისინი გამოვიდნენ საქმეებით გადარჩენის სისტემიდან და ამით მიუთითებს იმ ფაქტზე, რომ მასში მიიღეს დამოწმება უხუცესებმა. დამოწმება ნიშნავს მოწონებას, გადასინჯვას, შემოწმებას. რატო ვლაპარაკობთ ჩვენ მათზე როგორც რწმენის გმირებზე? რატომ იღებდნენ ებრაელები მათ როგორც რწმენის გმირებს? რატომ თვლიდნენ ისინი აბელს კაენზე უკეთესად? რატომ თვლიდნენ ისინი ენოქს ცნობილად? რატომ თვლიდნენ აბრაამსაც ცნობილ ადამიანად? რატომ თვლიდნენ ისინი სარას ცნობილად? რატომ უყურებდნენ ასევე ისააკს, იოსებს, იაკობს და სხვებს? მათი რწმენის გამო. ზუსტად ამაზე ცდილობდა ავტორი ამ თავში ყურადღების გამახვილებას. ეს არ იყო ახალი იდეა. რწმენის დიდებული გმირები, ძველი დროის წმინდანები ცხოვრობდნენ რწმენით. აბელმა დაუჯერა ღმერთს მსხვერპლ შესაწირავთან დაკავშირებით. მოიქცა რწმენის მიხედვით, იცოდა რა, რომ ყველაფერი ღმერთის მიერ თქმული ჭეშმარიტებაა და ის, რაც ღმერთს მისგან უნდოდა, იყო წყალობა მისთვის და იგი მოიქცა ისე, როგორც უთხრა ღმერთმა, რადგან ღმერთმა უთხრა, ასე გააკეთე და მე დაგლოცავ შენ. და აბელიც ესე მოიქცა და უეჭველია მიღებული იქნა. ენოქმა დაუჯერა ღმერთს და არ გაუვლია სიკვდილი. მან ისე აამა ღმერთს, რომ ერთხელ სასეირნო წავიდა და პირდაპირ ღმერთის თანდასწრებაში მოხვდა, ისე რომ არ გაუვლია სიკვდილის პროცესი. ნოემ ირწმუნა ღმერთის და ამ მიზეზით ღმერთმა გაამართლა იგი. ღმერთმა მოავლინა დაპირებული სასჯელი დედამიწაზე, მაგრამ გადაარჩინა ნოე მის ოჯახთან ერთად. აბრამმა და სარამ ირწმუნეს ის, რაც ღმერთმა მათ უთხრა შვილზე და ღმერთმაც შეასრულა დაპირებული. ჩვენ ვიცით ისააკზე, იოსებზე და ყველა იმათზე, ვინც ირწმუნეს ღმერთი და რაც ყველას მიერ იყო დამოწმებული, ვინც კი მას იცნობდა. ძველი აღთქმის მემატიანე გამოდის მათი რწმენის დამომოწმებლად. მათ ირწმუნეს ის, რისი ხილვაც არ შეეძლოთ. ისინი აფუძნებდნენ თავიანთ ცხოვრებას იმ აღთქმაზე, რომელსაც მათ ღმერთი აძლევდა და რასაკვირველია, ღმერთმა ეს მოიწონა და ისინი სამართლიანად იყვნენ განდიდებულნი ძველი ხალხის მიერ და ასევე დარჩნენ მეხსიერებაში როგორც რწმენის გმირები. ღმერთის სიტყვამ გადააქცია მათი იმედი რეალობად და დაფუძნებული იმაზე, თუ რა უთხრა მათ ღმერთმა, ისინი ცხოვრობდნენ რწმენით, მორჩილებაში და სამართლიანად არიან სახელგანთქმულნი, როგორც რწმენის გმირები. მოციქულთა საქმეების მეშვიდე თავის 54 მუხლში ლაპარაკია ამას, რო ისმენდნენ, გულზე სკდებოდნენ და კბილებს აღჭიალებდნენ მასზე. ესა სტეფანეს ქადაგება, ხოლო სტეფანემ აღსავსემ ცული წმიდით ახედა ცას და დაინახა ღვთის დიდება და ღვთის მარჯვნივ მდგარი იესო. ამ მომენტში ერთმა წმიდამ პირველად იხილა ზეცა და მან თქვა, აჰა, მე ვხედავ გახსნილ ცას და კაცის ძეს ღვთის მარჯვნივ მდგომს. მე ისე მიხარია, რომ მან ეს იხილა. თქვენ? მე მიხარია, რომ მან ეს აღნიშნა თავის ქადაგებაში და რომ სული წმიდამ უფლება მისცა ლუკას ჩაეწერა ეს საღვთო წერილის ფურცლებზე. რამე თუ ეს არის მოწმობა თვითმხილველისა, რომელიც დგას და გველოდება ჩვენ, როცა ჩვენი ჯერიც მოვა ზეცაში გადასვლისა. მაგრამ ეს მოხდა პირველად და ეს არის აბსოლუტურად ახალი გამოცდილება. მაგრამ მათ ხმამაღალი ყვირილი მორთეს, ყურები დაიცვეს და ერთსულოვნად დაეძგერნენ მას. გაათრიეს ქალაქ გარეთ და ქვები დაუშინეს. მოწმეებმა თავიანთი ტანისამოსი დააწყეს ერთი ჭაბუკის ფერხთით, რომელსაც სავლე ერქვა.
ქვას რომ უშენდნენ, სტეფანე ღაღადებდა და ამბობდა: უფალო იესო, მიიბარე ჩემი სული. მუხლი მოიყარა და ხმამაღლა შეღაღადა. უფალო, ნუ მიუთვლი ამათ ამ ცოდვას. ეს თქვა და განისვენა. ყოველი ძველი დროის წმიდანი, ისინი, ვინც ცხოვრობდნენ იმედით, შესაძლოა ისურვებდა ასეთი მომენტის მომსწრე ყოფილიყო, დამტკბარიყო ამით. შესაძლოა კიდეც რომ ზოგიერთები მოესწრნენ კიდეც. ამაზე არაფერია ნათქვამი, მაგრამ მე მოხარული ვარ, რომ სტეფანეს მოწმობა არსებობს, რომ მოლოდინმა მას არ უმტყუნა და რომ ზეცა იყო რეალობა. იქ იყო დიდება უფლის და იესო ელოდა მათ, რომ ისინი ღმერთის თანდასწრებაში მისულიყვნენ. ყოველი ჩვენთაგანი, ასევე ყოველი წმიდანი გასული საუკუნეებისა, ისინი, ვინც ცხოვრობდნენ რწმენით, მიიღებს სრულ დაკმაყოფილებას სტეფანეს დამოწმებიდან. მაშასადამე რწმენის არსი, რწმენის ბუნება. ეს არის მტკიცე დარწმუნება მომავლისა, რომელიც ღმერთის მიერაა დაპირებული საღვთო წერილში. რწმენის დამოწმება ყოველთვის იყო დამოწმება წმიდანებისა და არა ძველაღთქმისეული წმიდანებისა. რწმენის წყალობით ამ ადამიანებმა წარსულიდან მიიღეს მოწონება არა მარტო ღმერთისგან, არამედ გახდნენ რწმენის გმირები. რამე თუ მათი რწმენა, ეს იყო რწმენა იმისა, რასაც ისინი ვერ ხედავდნენ და ვერ შეიგრძნობდნენ. და ბოლოს ავტორის მიერ აღწერილი რწმენის ყველაზე პირველი მაგალითი და მას ყოველი ჩვენთაგანი მოჰყავს ამის მაგალითად მესამე მუხლში. რწმენით შევიტყობთ, რომ საუკუნეები მოწყობილია ღვთის სიტყვით, რადგან წარმოიშვა უხილავისაგან. ეს გახლავთ საოცრად დიდი ილუსტრაცია. ჩვენ ამაზე შეგვიძლია უამრავი დრო დავხარჯოთ, მაგრამ გაიგეთ შემდეგი. ამ მუხლის მთავარი იდეა მეტად მნიშვნელოვანია ჩვენთვის. ჩვენ ვცხოვრობთ რწმენით, რომელიც უყურებს წინ იმას, რასაც დაგვპირდა ღმერთი. ესე არ არის? ეს ილუსტრაცია გვაბრუნებს უკან და საფუძველს აძლევს იმ რწმენას, რომელიც იყურება წინ. რწმენით ჩვენ გვესმის, რომ ეს სამყარო შეიქმნა ღვთის სიტყვით, ასე რომ ის, რისი დანახვაც შეგვიძლია, წარმოიქმნა არა უხილავი საგნებისაგან. ეს გვაიძულებს გავიხედოთ უკან ქმნილებისაკენ. ქმნილება ეს საგნებია ხილული ამ სამყაროში, რომლებიც შექმნილია უხილავი საგნებისაგან. ესაა ქმნილება. ყველაფერი წარმოიქმნა ex nihilo-საგან. ex nihilo. ღმერთმა შექმნა მთელი სამყარო რისგან? არაფრისაგან. ხილული არ იყო შექმნილი იმისგან, რისი დანახვაც შეიძლებოდა. ასე რომ უხილავისაგან წარმოიქმნა ხილული, არაფრისაგან შეიქმნა ყველაფერი. და ჩვენ ეს ყველაფერი გვესმის რწმენით. თქვენ იტყვით, რატომ გვესმის ეს რწმენით? იმიტომ რომ ჩვენ მაშინ იქ არ ვიყავით, ესე არ არის? თქვენ იტყვით, მე არ შემიძლია ცხოვრება რწმენით, არ შემიძლია. მე არ შემიძლია შევწირო ჩემი ცხოვრება რწმენას. შეხედეთ, ეს დედამიწა არსებობს, ეს სამყარო არსებობს. რწმენით ჩვენ გვესმის, რომ ღმერთმა შექმნა ყველაფერი თავისი სიტყვით. მაშ რაზე ვაფუძნებთ ჩვენს რწმენას? ღმერთის გამოცხადებაში, რომელიც აღწერილია დაბადების წიგნის პირველ და მეორე თავებში, ნათქვამია, რომ ღმერთმა შექმნა სამყარო თავისი სიტყვით. ესე არ არის? და თქვა ღმერთმა, იყოს ნათელი და იქმნა ნათელი. მან ყველაფერი გამოიწვია არსებობისათვის სიტყვით და ეს ჩაწერილია დაბადების პირველ თავში. მაშასადამე ჩვენ გვაქვს საშუალება დავაკისროთ ჩვენი რწმენა დაფუძნებული იმაზე, რაც იყო წარსულში, გავამაგროთ იმ აღთქმებით, რომელიც მოხდება მომავალში. ჩვენ შეგვიძლია დავინახოთ შედეგი. ეს ჩვენი სამყაროა. ჩვენ გვესმის, რომ ის არსებობს. ნებისმიერ ოდნავ მაინც მოაზროვნე ადამიანს უნდა ესმოდეს, რომ ის უნდა ყოფილიყო შექმნილი არაფრისაგან, უნდა ყოფილიყო საწყისი წერტილი, უნდა ყოფილიყო დრო, როცა არაფერი არ არსებობდა. და ეს დრო დამთავრდა, როცა ღმერთმა შექმნა სამყარო. რწმენით ჩვენ გვესმის, თუ როგორ მოხდა ეს. ჩვენ გვჯერა საღვთო წერილის გამოცხადებისა. რწმენით ჩვენ ვიგებთ, როგორ მოხდა ეს. ნებისმიერი ადამიანი, რომელსაც არა აქვს სიძულვილი ღმერთისა და ქრისტიანობის მიმართ, ვალდებულია თქვას, რომ ვიღაცამ ეს გააკეთა.
თქვენ ამბობთ, რომ ვიღაცამ შექმნა თქვენი საათი, როცა მას დახედავთ. ესე არ არის? მაშ რატომ არ უნდა შეექმნა ვიღაცა სამყარო? მე ვგულისხმობ იმას, რომ ეს ძალიან ცხადია, მაგრამ ადამიანს, რომელსაც უბრალოდ ესმის, რომ ეს მოხდა, მაინც არ იცის თუ როგორ მოხდა ეს და მხოლოდ ის, ვინც ირწმუნა საღვთო წერილი, ესმის როგორ ღვთის სიტყვით. მაშასადამე მესამე მუხლი გვეუბნება, რწმენით შევიტყობთ, რომ საუკუნეები მოწყობილია ღვთის სიტყვით. რატომ? იმიტომ რომ ასე გვეუბნება საღვთო წერილი და ეს რეალობაა. ესე არ არის? შეხედეთ, საღვთო წერილი ამბობს, რომ ღმერთმა ყველაფერი შექმნა, ჩვენ ამაში ვცხოვრობთ და შეგვიძლია დავინახოთ მისი ქმნილების მოწმობა. მაშასადამე ის ფაქტი, რომ ჩვენ შეგვიძლია გავიხედოთ უკან და დავინახოთ თუ როგორ აღწერს ღმერთი ამ შექმნის პროცესს, გვაცნობს ჩვენ თუ როგორ გააკეთა ეს მან დატოვა თავისი კვალი და ეხლა ჩვენ ვცხოვრობთ ამ ქმნილებაში. რაც ჩვენ გვაძლევს უნარს ვიქონიოთ საფუძვლიანი რწმენა მომავლისათვის. ის, რაც ღმერთმა თქვა დაბადების წიგნში, საფუძველი დაუდო სამყაროს არსებობის დასაწყის და ჩვენ ვცხოვრობთ მასში, შევიგრძნობთ და შევიმეცნებთ მის რეალობას და ჩვენ შეგვიძლია მივენდოთ იმას, რომ იგივე ღმერთმა, რომელმაც განაცხადა სამყაროს არსებობა თავისი სიტყვით, ასევე თქვა, რომ მან დაარსა სხვა სამყაროც, რომელიც მოგველის ჩვენ და ერთხელაც ჩვენ ვიხილავთ მას. ჩვენ ვხედავთ ამ სამყაროს, რომელმაც ღმერთის სიტყვით დაიწყო არსებობა და ჩვენ ვიხილავთ იმ სამყაროსაც, რომელმაც ასევე ღმერთის სიტყვით დაიწყო არსებობა ღმერთის დიდებაში. ჩვენ შეგვიძლია მას ამაში მივენდოთ, რამე თუ ეს არის ამ სამყაროს წყარო და დამაარსებელი, ზუსტად ისევე, როგორც იმ სხვა სამყაროსი ზეცაში. სინამდვილეში ეს არ გახლავთ რთული იდეა. არსობრივად, არაა სხვა საშუალება ავხსნათ ეს სამყარო, როგორც რომ ვთქვათ, რომ ის შექმნა ღმერთმა. არაა სხვა საშუალება და ჩვენ ვცხოვრობთ ღმერთის სიტყვით შექმნილ დედამიწაზე და ეს აღწერილია დაბადების წიგნის პირველ და მეორე თავებში და მთელი ჭეშმარიტი მეცნიერება ამტკიცებს ღმერთის შემოქმედებით ხელს და ამ სამყაროს სირთულეს. მაშასადამე, ჩვენ ვცხოვრობთ სამყაროში, რომელიც შეიქმნა ღმერთის სიტყვით. ჩვენ ვხედავთ მასში ღმერთის ხელს და ეს საფუძველია იმისა, თუ რატომ გვწამს, რომ ღმერთის ნება მომავალში დაგველოდოს ჩვენ მეორე სამყაროში, მისი დიდების თანდასწრებაში, ასევე მისი შემოქმედებითი ძალით დაპირებული. კიდევ ბევრი რამის თქმა შეიძლება მესამე მუხლის შესახებ, მაგრამ უკეთესია, რომ აქ შევჩერდეთ. ჩვენ ყველანი ვცხოვრობთ რწმენით, ყველანი ჩვენ ვართ მორწმუნეები და ვენდობით ღმერთს. ჩვენ გვწამს, რომ ღმერთი ამ სამყაროს შემომქმედია და ასევე ჩვენ გვწამს, რომ იგი შემქმნელია მომავალი სამყაროსი, იმათთვის, ვინც იცნობს მას და უყვარს იგი. მამაო, მადლობა შენ იმისათვის, რომ როცა ჩვენ ვფიქრობთ სამყაროს შექმნაზე, რათა გავიგოთ რწმენის არსი, რწმენის რაობა, რწმენის ძალა, მაშინ ჩვენ გვესმის, რომ ყველაფერი ჭეშმარიტად იწყება შენით და ჩვენთვის არაა სავალდებულო ძებნა, ჩავეჭიდოთ რაღაცა სახეებს იმის იმედით, რომ თითქოს ისინი ჩვენ დაგვეხმარება ვირწმუნოთ შენი სიტყვა. არამედ ამის მაგივრად, ჩვენ გვაქვს საღვთო წერილის გამოცხადება, ჭეშმარიტი გამოცხადება, სარწმუნო და საიმედო, მრავალი და მრავალი ასწლეულებით შემოწმებული. ჩვენ გვაქვს დიდებული მოწმობა შენი ძალისა, გახსნილი დროებით, მატერიალურ ქმნილებაში, როგორც დამამტკიცებელი შენი ძალისა და ასევე მარადიული სულიერი ქმნილება ზეციურ დიდებაში, რომელიც მომავალში გველოდება. მოგვეცი ძალა უფალო, გავიზარდოთ რწმენაში, განვმტკიცდეთ რწმენაში, რათა არ დავეჭვდეთ, არამედ გავხდეთ ძლიერები რწმენაში და აღვავლინოთ დიდება. ვლოცულობთ ამისათვის. ამინ.